2000 წელში შევხვდი ელშის გპ-ის მეორე კორპუსში კონცერტზე გესმის. იყო ჯგუფი ნონ-სტოპი, იყო სტრესი, მაშინ ცოტა ნაკლებად იგრძნობოდა ჩვენს მიმართ კესლი. იყო ბევრი დუეტები, იყო ბევრი თემები, ამის და მიუხედავად სუფთაა ჩვენი ვენები. არა იმას არ ვიცახი რომ ვართ ანგელოზები, მაგრამ ჩვენი საქმის ყოველთვის ვიყავით ბოსები. მახსოვს ჩემი პირველი გამოსვლა კლუბი ევრომიქსი, მაშინ მევასებოდა მე ჩაჩაჩური ჯინსი. ანიტა რაჭველიშვილი ჩემ ჯგუფში მღეროდა, რა იცოდა თუ ასეთი წარმატება ელოდა. მერე იყო ჯგუფი ნონ-სტოპის რეპერები, რა ვქნა თუ ამ საქმეს დღემდე მე ვერ ველევი. DJ აკა მე შემარქვა თოკაფე, ხომ იცი მე ჩემი სტილი მონახე. დრო გავიდა, დრო გავიდა, ჩვენ გავიზარდეთ საუკეთესო წლებიც გაფრინდა. დრო გავიდა, დრო გავიდა, ბავშვობაში დამაბრუნა როგორ მინდა. დრო გავიდა, დრო გავიდა, ჩვენ გავიზარდეთ საუკეთესო წლებიც გაფრინდა. დრო გავიდა, დრო გავიდა, ბავშვობაში დამაბრუნა როგორ მინდა. ბევრჯერ მიფიქრია წლები როგორ სწრაფად მიქრის ჩემი შემოქმედება. 12 წელს და 8 თვეს ითვლის ზუსტად ვიცი დღე როდესაც აღმომაჩნდა ნიჭი რიტმის წლების მერე წარმატებას მივაღწიე ვფიქრობ თითქმის. მახსოვს თბილისში ჰიპ-ჰოპის გამეფება, მაშინდელი რეპერები დღეს თითზე დაითვლება. გავსებული დარბაზებით ინგრეოდა მძიმე ბიტი, მაღლა დაბლა ხელები და ემოციის ზღვარზე რიტმით. კიდევ ერთი შევიძინე ჩემი ძმები, ერთ-ერთი თოკაფე და დანარჩენი კიდევ ბევრი. ნონ-სტოპი და სტრესი იყო ამაღლების საფეხურზე, ჩვენ ვიყავით ბილიკზე და მოგვყვებოდნენ ნაფეხურზე. ბოლოს მოხდა შეერთება ბანდის, ჰიპ-ჰოპი ანდერგრაუნდს არასოდეს არ ცვლის, კომერციას შეუერთეთ განგსტა. ხო და დაიბადა რეპში ახალი დარტყმა. დრო გავიდა, დრო გავიდა, ჩვენ გავიზარდეთ საუკეთესო წლებიც გაფრინდა. დრო გავიდა, დრო გავიდა, ბავშვობაში დამაბრუნა როგორ მინდა. დრო გავიდა, დრო გავიდა, ჩვენ გავიზარდეთ საუკეთესო წლებიც გაფრინდა. დრო გავიდა, დრო გავიდა, ბავშვობაში დამაბრუნა როგორ მინდა.